გონი ბატონ ცეცხლაძეს ეს გონი ეგონა მიშელ მერსიე. ხო და აერია ერთმანეთში არა უშავს. ჯერ ეს ერთი ეს უზნეო ქალბატონი რო იძახის რომ ისაო მე-12 საუკუნეშიო რა მე-12 საუკუნეში და რა ვინ იყო რა მამაკაცი დაიმორჩილა მე-12 საუკუნეში. სად წაიკითხე სად რა უბედურებაა ეგა შეიძლება რომ ლევან ბერძენიშვილის ესე იგი აი ეს საკათმედან ესეთი კრიახი ისმოდეს განუწყვეტლივ კაცო აღარ შეგვჩა ხელში ეს საქართველოს ძვირფასო მეგობრებო რა მე-12 საუკუნეზე ლაპარაკობ თქვენ საერთოდ მე-12 საუკუნეში თუ რა მოხდა დავით აღმაშენებელმა რუისურმის საეკლესიო კრება ჩაატარა და გაწმინდა ერის და ბერიც ამ უბედურებისგან ეს უბედურება ყოველთვის იყო რაც კი მე-12 გამოაცხადა ეს მე-12 არა დავითი გამოაცხადა ფაქტობრივად ეს მე-12 საუკუნეშიც იყო და მსოფლიოს ყველა დროში და ყველა ეპოქაში იყო ეგა და ეხლაც არის და წარმოადგენთ თქვენ მაგას მაგ უბედურებას აი ეგ არის მთელი უბედურება და ესე იგი დაიწყებენ თუ არა ვინც გინდა იყოს ვინც გინდა გამოვიდეს მიახტებიან ამ თამარის და დავითის ეპოქას კაცო რა სხვა ეპოქა არა გააქვთ ვერ გავიგეთ სააკაშვილის პერიოდზე ილაპარაკეთ რომ ეგეთები იყვნენო მაგაზე რატო არ ლაპარაკობთ და ეხლა ამ ცეცხლაძესაც მე მინდა უთხრა რომ ბატონო დავით თქვენ მოსკოვში მერსი სულხანიშვილიზე მეტი უკეთესი ვინმე სტუმარი რომ მიგეწვიათ ვერ ნახეთ საქართველოში ვინ გამოგზავნა ეგ საინტერესო არის ბატონო ნიკოლოზ ვინ გაუშვა ეს ქალი მოსკოვში მე კი ვიცი ვინ გაუშვა მოსკოვში ეს სამარცხვინო ქალი აი გვაინტერესებს ჩვენ ვინ გაუშვა ქალი რომელიც ტიტლიკანა დარბის ტელევიზიებში მე ეს კიდე ელემენტარულად სირცხვილია რა ხა შვილმკვდარი დედა არის ის ასათიანი მაი ასათიანი და ელემენტარულად მოგზალება უნდა იქონია და თვალე ლეჩაკი უნდა გეხუროს თავზე და თვალები ქონდა ანგელოზივით შვილი ჩადე მიწაში და რა მერსი სულხანიშვილს ამ სულელ ტიტულს დაარბენილებ იმაში რა ქვია სტუდიაში ვერ გასირცხვილი არ არის ამ ხელა ქალი ხარ კაცო არა ამ ცეცხლაძემ რატო ჩაიყვანა ის არ ვიცი ხა ეს ნანახი აქვს მაგას ეს რო ყველგან ტიტულდება ეგ ნანახი აქვს მაგას და იმითო ჩაიყვანა იქა რომ რა ვიცი რუსეთში თუ ქალი გაგიკვირდება და რუსეთში გატიტულებული რა ვიცი მე არის მაგრამ მაინც ხა იოლად გამოვალო და ხელის გაწკაპუნებაზეო ალბათ აბა რავი სხვა რა ვიფიქრო ეგ რო დადინდებული ხალხსახით ელაპარაკება ჯერ ესეთი ამ ქალთან ესეთი სახით ლაპარაკი როგორ შეიძლება ეს ეხა არის სპექტაკლი ვითომ რაღაცას იხილავს ახლა ცეცხლაძე და ეს ისა რა ქვია ჩიტირეკია ქალი რა უნდა განიხილო ამასთან ქალი რო სტუდიაში გატიტულდება ქალი რო იმას იტყვის და იმას ამოუშვებს პირიდან რასაც ეს ლაპარაკობს იმასთან როგორ შეიძლება სერიოზულად ლაპარაკი ამა ძალიან კარგად იცის მე გეუბნებით პირდაპირ ამან ჩაიყვან ეგ მოსკოვში იმიტომ რომ ყველგან ტიტულებობა და იქნება ახაც გატიტულესო რა გათეებულია ლაპარაკი ამისთვის ყავს შაყვანილი აბა მეტი სხვა მაშინ თქვა და ვითომ ეხა ხო ეხა ჩვენ ვითომ აი